როგორ ელოდებოდა ზარქუა, რომ აი 20 იანვარი რომ მოვაო, იმედზე იჯდა სხვათა შორის პროპაგანდისტულად და ცოტაც აი 20 იანვარი მე მოვაო. რომ ზარქუას ჯეროდა თვითონ ზარქუას ჯეროდა. ესე იგი და ტრამპი არის ჩვენი ძმაკაციაო. ჩვენ რამენაირად უნდა გავძლოთ. ხო, ნუ ანუ ეს კაცი ამბობს 20 იანვრამდე, მაგრამ მარტო ეგ კი არ ამბობდა. ეხლა მოდი ის უნდა წაგიკითხო, რა ქვია, კალაძის განცხადება 15 დეკემბერი. ყველაფერი დასრულდება 20 იანვრის შემდეგ, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი ადმინისტრაცია დაიწყებს მუშაობას. ირაკლი კობახიძე, რადიკალურ ოპოზიციას 20 იანვრის ეშინია. ამ ინფორმაციას როგორ ყიდიან? ბიჭო, ყველაფერში ვემთხვევითო, ძმაო, ყველაფერში დამთხვევა რა არის? ანუ ტრამპს რაში ვემთხვევით, რაზე ამ ბიჭო, ხო ერთი შეხედულება გვაქვს ხო? მისტერ ტრამპ. ხო და რაზე იძახიან ესენი, იცი? ქალი რო ქალია და კაცი კაციაო. ჩვენ ვთქვითო პირველ მე არავინ არ იცოდაო. ტრამპმა და ჩვენ ვთქვითო მარტო რომ ქალი ქალია და კაცი კაციაო. ეს deep state-ი რა არის? მის მაყურებელს როგორ ყიდიან? ამ deep state-მა დაიწყო ომები სხვადასხვა რუსეთი, უკრაინა, ყველას მართავს, ჩინეთს. მეტიც უკვე ტრამპს ამარცხებს, მაგრამ ზარქუას ვერაფერი მოუხდება. ის რო არჩევნები არ უნდა გააყალბო, კორუმპირებული რო არ უნდა იყო, სანქცირებულ ტვირთებს რო არ დაატარებდე, ნავთობს, ოქროს, აქციაზე რო ადამიანი გამოდის არ მოსწონს მთავრობა, არ უნდა გაიტაცო, არ უნდა აწამო და გაზის კამერაში არ უნდა შეაგდო და სახის ძვლები არ უნდა დაუმტვრანო. ეხა რა ვიცი. ამაში რანაირად შეიძლება რომ დაემთხვეს ეხა ტრამპი ამათ?